დასახლები არ არის ასეთ და არც აპირებს აზოვი დანებებას. გაცოფებულები არიან, ვერ შემოდი, ვერ იღებენ იმას, რაც ჭირდებათ. ამ ინტერვიუს წერთ ქალაქში, სადაც გარშემო ყველგან რუსის ჯარია. დრო და დრო მიკროფონში ქართველი ჯარისკაცის ლაპარაკს აფეთქებების ხმაფარავს. ავიაცია ბომბავში განუწყვეტლო. ეს არ ხდება დღეში ერთხელ ან ორჯერ. ეს არის ყოველ სადაც 15 წუთში артиллерийთა და ავიაციით სამოქალაქო დასახლებული პუნქტების, უბნების, რაიონების მთლიანი განადგურება ხდება. გიორგი ახლა ჰოსპიტალშია, დაჭრილია. სიკვდილს გადაურჩა, მაგრამ ბრძოლის ველზე ჯერ ვერ გრძელდება. ცუდადა. კამერის წინ ახლა ცდილობს არ შეიმჩნიო სუთები, როცა რუსული ტყვია მოხდა. საბედის წერო დღე მისთვისაც კი გასახსენებლადაც უმძიმესია. ეს იყო ყველაზე შავი დღე მის უკან მოტოვებული 44 წლის განმავლობაში. ამ დღეს რუსულმა ტყვიამ წართვა ადამიანი, ვისთანაც ცხოვრების ბევრი აღმასვლა და დაღმასვლა გამოიარა. დაიღუპა ჩემი უახლოესი მეგობარი, საქართველოს ყველაზე ისე რომ ვთქვათ დიდი და გამოცდილების მქონე ოფიცერი ბახოჩი კუბავა. ბახოჩი ყველაზე უფროსი, ყველაზე გამოცდილი, ფაქტობრივად ლეგენდარული ადამიანი იყო სპეცსამსახურში. დიდი გამოცდილება ჰქონდა როგორც საქართველოში, უკრაინაში ასევე, ხო? ამდენი წლებია საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასთვის ბრძოლობდა. არის ბევრი რამ, რომელზეც საუბარი არ შეიძლება, რადგანაც მხოლოდ იმ ხალხმა იციან ის სახელმწიფოს პრეზიდენტი იყო. ბახვა ჩიკობავა გმირია. ის უკრაინული მარიუპოლის ისტორიაში სამუდამოდ დარჩება. წლების შემდეგ ამ ქალაქში დაბადებულ თაობას მოუყვებიან, რომ იყო ერთი ქართველი, მარიუპოლის მცველი ბახვა, რომელიც უკრაინული მიწისთვის იბრძოდა და საკუთარი სიცოცხლე დათმო. დათმო მათი თავისუფლებისთვის. მოხდა ის, რომ ერთ მომენტში, სადაც ჩვენ ზღვამელობდით, ქალაქის სხვა მიმართულებაზე შემოჭრა მოხდა. და სადაც გთხოვეს იქ დახმარება, იმიტომ რომ ბახვას დიდი გამოცდილება ჰქონდა ქალაქის ფლოში მოვახდინეთ ტექნიკის ლოკალიზება, არ მივეცით საშუალება და ის ქუჩა, სადაც რამოდენიმე კორპუსი იყო, ხუთი კორპუსი, ფაქტურად ბახვამ უკან აღადგინა ბრძოლი და დაიბრუნა ის ყველა ტერიტორია. გიორგი იმ საბედის წერო წუთებს იხსენებს, როცა ბახვა ჩიქობავა მოკლეს. რუსმა ოკუპანტებმა იმ დღეს მარიუპოლს რამდენიმე პოზიციიდან შეუტიეს. აზოვის პოლკი სხვადასხვა ადგილას გადანაწილდა, სადაც ყველაზე რთული მდგომარეობა იყო დახმარება გიორგის და ბახვას ტყვეს. შეტაკებების დროს გიორგი დაიჭრა. ქოიტებმა მაინც შეძლეს რამოდენიმე კორპუსში შემოღწევა. იმიტომ რომ ეს კორპუსები რო დაგვეკარგავთ, რა თქმა უნდა ქუჩას დავკარგავთ. ავიწყეთ რამოდენიმე კორპუსი ბძოლით, ესე გავდევნეთ, ნელ-ნელა მივაწექით, მივაწექით, გავიყვანეთ. გასუფთავება მოხდა ამ კორპუსების, საკმაოდ რთული ის არის და მაშინ მოხდა ჩემი დაჭრა. მე ბახვამ გამომიყვანა. ეს ფაქტორიც შეუძლებელი რამე გააკეთა, რომ არ მეგონა თუ ეს არ შეიძლებოდა მოხდარიყო. მე მიყვანეს საევაკუაციო ცენტრიზე, მე ჩემსგან ბახვამ გადაიბარა მეთაურობა და უკვე საღამოს პირას მან მთლიანად აღადგინა კონტროლი ქუჩაზე, ყველა შენობა გააწმინდა და ტექნიკა ფაქტორ დუკან დაახევინა რამოდენიმე ქუჩით. იმ დღეს შედაკებებს ბახვა უკვე ვეღარ გადაურჩა. მარიუპოლის ქართველ მცველს ცეცხლი იმ დროს გაუხსნეს, როცა დაჭრილები გამოყავდა. გამოიყვანა დაჭრილები, მეორე ჩებრუნდა იქა და უკვე ესე ვთქვათ, პირდაპირ ცეცხლის შეტაკების დროს დაიღუპა. ოკუპანტებს მისი ცხედარიც დატყვევებული ჰქონდათ, მაგრამ აზოვის ბიჭები საარტილერიო დაბომბვის ზონაში შევიდნენ და ბახვას ცხედრის მიწებს. ჩვენ შეეული გამოვიტანეთ, ანუ აზომა იბრძოლა, დიდი იბრძოლა, ეს ტერიტორიაზე შევიდა, გაარღვია. ბახვა შეეული მაინც არ დათმეს და გამოიყვანეს. გამოიყვანეს და ეს ჩვენ ქვედა ნაყოფს აყავს, ესე რომ თქვა ბახვა შეეული. მე თქვა სარდარი და როგორ არის?
ეს გამოიწვევს ბევრ ისეთ რაღაცას, რომ არ არის საჭირო. ამაზე ხა გავჩერდეთ, ამ კითხვაზე არ გიპასუხებთ. მაგრამ ყველაფერს დავაკეთებ იმისათვის, ეხლა სანდო ადგილას არის ჩვენ ხელშია, მაგრამ როგორც შესაძლებლობა იქნება, გადმოვასწროთ. ცხედარი. ახლა საიმედო ადგილასაა დასვენებული, რომ პირველივე შანსის მიცემისთანავე სამშობლოში ჩამოასვენონ. დაჭრილი ჯარისკაცისთვის, გიორგისთვის, თანამებრძოლზე წარსულში საუბარი ძალიან ძნელია. გადაირთეთო. დაჭრემოს თითიღა. გიორგი, შაბათის ეთერთან. ახლა იმ დღეს იხსენებს, როცა ბახვასთან ერთად 2014 წელს უკრაინაში პარტიზანული დაზვერვა ჩააბარეს. ასაკით ყველაზე უფროსმა და ბრძოლაში ყველაზე გამოცდილმა ჯარისკაცმა სენაკიდან მთელი ღამე 10 კაცი შეძლო 7 კილომეტრიანი მონაკვეთი ოკუპანტებისგან დაეცვა. მაშინ ჩვენ ჯგუფს დაევალა მარიუპოლამდე გაგუკეთებინა ზღუდე, თავდაცვის ზღუდე. ბახვას ისეთი გამჭირახი ის ქონდა, მეგურულის ხარტი იგონება და დაიწყეთ ცირბილი, წინ დაუკან, რომ შევქმენით იმის ფონი, რომ თვითონ ბევრი ვიყავით, ზოგი საიდან ვისურვით, ზოგი რა შეარაღებით ვაკეთებით გასროლას და თელ ამ ხაზზე, სადღაც 7 კილომეტრის ხაზზე იმ ღამეს გადავიტანეთ. ანუ ბრძოლის დაზვერვა ეგონათ, დიდი რაოდენობა იდგა ჯარი. ბახვა ჩიქობავა აზოვის პოლკის ისტორიის ნაწილია. პატრიოტების დანაყოფის, რომელმაც თავისი სიმტკიცით სოფლიო ალაპარაკა. თვე და სამი დღეა. ამ დანაყოფს რუსეთის ჯარი უტევს, მაგრამ ვერ გატეხა. არადა 2014-ში ფეხბურთის ფანებისგან რომ ბატალიონს ქმნიდნენ და პირველი 70 კაცი რომ შეკრიბეს, ვინ წარმოიდგა? 8 წლის თავზე მათზე მთელი მსოფლიო ილაპარაკებდა და მათი გმირობის ამბებით მთელი უკრაინა იამაგებდა. გიორგი კუფარაშვილი პირველი აზოველია. იცოდეთ და იცნობდეთ, ამ პოლკის უკან ქართველი დგას, ჩვენი ქვეყნის მოქალაქე. გიორგი ვეღარ ითვლის, რამდენი ჯარისკაცი გადაამზადა, ბრძოლა ასწავლა და გამოწვრთნა. ქართველი სპეცრაზმელი უკრაინაში 2014 წელს გადაიხვეწა. სამშობლოს მცველი უკრაინელი იდეალისტები გაიცნო ერთმანეთს, ხელი ჩასჭირდეს და ასე დაიწყო ლეგენდარული ბატალიონის შექმნა. აზოვს 43 წლის ანდრეი ბილეცკი ხელმძღვანელობს, ხარკოველი ისტორიის მასწავლებელი. როცა რუსის ჯარმა მისი ქვეყნის ისტორიის გადაწერა დაიწყო და ყირიმის ანექსია მოახდინა, ანდრეიმ თქვა, რომ ახლა უკრაინაა დასაცავი. რადეს მანდატი უკან მოიტოვა და მოხალისეების ძებნა დაიწყო. მიგმირობაზე ვერ ვიტყვი ჩვენსაზე, მაგრამ წარმოდგენით ვერ წარმოვიდგენით, ეს ხო ჩვეულებრივად ერთ-ერთი სპეციალური დანიშნულების ქვედანაყოფი, მაგრამ განსხვავებული მოტივაციის მქონე ხალხისგან შემდგარი. ეს არის ორიგითი საჯარისო ქვედანაყოფი. მას თავისი ისტორია აქვს, ეს იყო ესე ვთქვათ უფრო ნაციონალისტური, ხულიგნებისგან შემდგარი, ფეხბურთის ფანატებისგან შემდგარი ფორმირება. უკრაინის შეერაღებულ ძალებში პრეტენზია აქვთ, რომ და გვაქვს, რომ ვართ პირველი ძოლისუნარიანი ქვედანაყოფი. რაც იმედია ვანახეთ და სტიგლობთ, რომ შევინარჩუნოთ ეს მოტივაცია. როცა აზოვი იწყებდა, მაშინ არ ჰქონდათ არაფერი. ერთ ჩაფუც და ჯავშანჟილეც ორი ჯარისკაცი იყო. მაგრამ ეს ძმობასა და ნდობაზე დაფუძნებული სამხედრო დანაყოფი იყო. ახლა ისინი ყველაზე კარგად შეიარაღებული და აღჭურვილი მებრძოლები არიან. სამხედროები, რომლებიც თვე და სამი დღეა ჯოჯოხებს უძლებენ. მდგომარეობა სამწუხაროდ ეს კატასტროფას უკვე გადაცდა. მე შემიძლია პირდაპირ გითხრათ, რომ ეს არის სრული გენოციდი. მაგის ფაქტებიც ბევრი არსებობს. ფაქტურად სამოქალაქო მოსახლეობას არინდობენ. ამ სარდაფებში ყოფნის დროს ხდება კორპუსების დაზიანება და ჩამოშლა. იმათ არ აინტერესებთ უკვე აქ სამოქალაქო პირები იქნებიან სამხედროები. ერთი მიზანია, რომ თავარია ქალაქი აიღონ და დასაჯონ იყოფი სამფაქტურად უკრაინის დასჯა ხდება.
აღწერა და დაწერა შეუძლებელია იმის, რაც ახლა მარიუპოლში ხდება. ძნელია მოძებნო სიტყვები, რომელიც ამ სისასტიკეს გადმოსცემს. სიცოცხლით სავსე ქალაქში ახლა ადამიანების ხმა უბრალოდ არ ისმის. ჩუმად სარდაფებში ჩაკეტილები სამშვიდობოზე გასწორდებიან. ქუჩებში აფეთქებების, სროლის და სასწრაფო სირენების ხმები ერთმანეთში ირევა. აქ რუსეთმა ნამდვილი სასეკლაო მოაწყო. ოპერაციას ქირურგები მარიუპოლში სარდაფებში ატარებენ. ერთიდან მეორეში, მეორიდან მესამეში, ტრის აჩრდილი ამ უკაცრიელი სახლების ყველა კუთხე კუნძულში დაწერწის. ბავშვების არის სარდაფებში და დიდი რაოდენობა ესე ვქო ცოცხლად დამარხული არის, იმიტომ რომ შენობები ჩამონგრეულია და მოყოლილები არიან მის ქვეშ და მისი ესე რომ ვთქვა გამოყვანა არ არის რეალურ ამას. ძიმე ტექნიკა ჭირდება, სამშენებლო ტექნიკა ჭირდება, საინჟინრო ტექნიკა და ფაქტურად სიმშვიდეობა და არაფერი ძოლის მომენტში. არ მოედგინეთ, ხამე ხალხი გამოდიოდა სარდაფებიდან, რომ რაღაც საჭმელი ეშოვა. ერთადა სამხედროებს თუ რაღაცა ქონდა, ბრძოლის შემდეგ იქ სამხედროს გააჩნიან. დაუყოვნებლივ სამხედროს შეიძლება ქონდეს თქო კონსერვი ან რაღაცა ზურჩანთან. მოსახლეობა გამოდის, მაგრამ მოსახლეობას ხუცავდნენ რესურსები. პუტინის გამოგზავნელი სერიული მკვლელების მიზანია, რაც შეიძლება მეტი შვიდობიანი მოქალაქე მოკლას. დაცლილი კორპუსების სარდაფებში ციან, რომ ხალხია და ამიტომ კორპუსებს აფეთქებენ, რომ ნანგრევებში ადამიანები ამოხოცონ. მე პირადად შევესწარი სადღაც 6 კორპუსის ესე ჩამოშლას. ერთ-ერთი მათგანში ვიყავი შესული, იმიტომ რომ ვამოწმებ ხოლმე იქ სამხედროების გაგვაჩნია ასე თუ ისე ხანდახან ტკბილეული ჩვენ მარაგში და ვაწვდით ხოლმე ბავშვებს. Ну, არ ყოდით. გამოსული ვიყავი და სულ რამოდენიმე წუთის შემდეგ დაბომბვა მოხდა, მოხდა ამ კორპუსის ხალხართულიანი კორპუსის ჩამოშლა. ფაქტორის მოსახლეობა მოყვა ამ კორპუსის ქვეშ. რატომ უნდა პუტინს მარიუპოლზე კონტროლი? თუ ამ ქალაქს ხელში ჩაიგდებს დონეცკისა და ლუგანსკის ოლქები, პირდაპირ უერთდება ხერსონს, ყირიმს და მთელს სამხრეთ აღმოსავლეთ უკრაინას. ახლა დიქტატორის ამ აკვიატებას ხელს სწორედ აზოვის პოლკი უშლის. მარიუპოლი ეს არის პრინციპული საკითხი, იმიტომ მარიუპოლი თუ აიღეს, მათ ეხსნებათ თლიანად აზოვის ზღვაზე და თითქმის შავი ზღვის პირებს თლიანად მოუჭრიან უკრაინას. მეორე ის რომ მარიუპოლში იმყოფება აზოვის პოლკი, რომელმაც საკმაოდ დიდი ზიანი მიაყენა ყირიმიდან წამოსულ ქვედანაყოფებს და თვითონ რუსეთიდან შემოსულ აღმოსავლეთით მარიუპოლის აღმოსავლეთით მდგომ ქვედანაყოფებს. დრო ახლა ალყაში მოქცეული მებრძოლების წინააღმდეგ მუშაობს, თუმცა აზოველები მაინც ართმობენ. მათ არჩევანი უკვე გააკეთეს. მარიუპოლში რჩებიან. გათვლა რისიც იყო მათზე რუსეთის მხრიდან, რომ აი ნაკლები იარაღი აქვს, მეტი შეიარაღება გვაქვს, უფრო ძლიერი შეიარაღება გვაქვს, ცდარი აღმოჩნდა. ანუ გრავიტაციის ცენტრი არასწორად იყო გათვლილი, ეს არის მოტივაცია. მუხტვა მოახდინა მთელი უკრაინის მასშტაბით, ეს საზოგადოების გაერთიანება და ესე რომ ვთქვათ სიმყარე. ახლა მარიუპოლში ნერვების ომია, როცა ყველა წუთი და საათი გადამწყვეტია. ქართველი ჯარისკაცის დაჭრილი სამხედრო სიტყვებში კი ისეთი სიმამაცე და გამბედაობა ჩანს, რომ ამაყიხარ. ის ახლა დგას იქ, სადაც უნდა იყოს, ტერთან უთანასწორო ბრძოლაში. იმედი ყოველთვის არის, იმედი ბოლო ხდება, მაგრამ ქართული ანდაზაც არის, შიში ვერი ხვდის პიქრილისგან, ხო? დია დაღრეჩილობა. ასე რომ გამოსავალი არ არის ბოლომდე. გასასწრული არ არის, გასაქცევი არ არის, არც ვაპირებ, არც არავინ არაპირებს. აქ ბოლო წვეთამდე, ბოლო სიცხის ბოლო წვეთამდე უნდა იდგეს ყველა და ეგრეც არის გააზრება. აქ უკვე ერთმანეთსაც დაემშვიდობენ კიდეც. წარმოიდგინეთ, ადრე თუ გვია ყველაფერი მთავრდება, ხო? რუსებსაც მაგერმაც უნდა გაგვიძლონ ჩვენ. მაგაშიც მარტო ჩვენ არ უძლებთ, მაგრამ ისინიც გვიძლებენ ჩვენ და აი ვინ ვის გადატეხს. ეხა ვართ კრიტიკულ მომენტში. ვის სულტუნებს პირველი ნერვები, ენერგია, შესაძლებლობა. ღალატი ომის თამდევია. ეს იმ ქართველი მებრძოლების პირადი საქმეებია, რომელიც ოკუპანტებმა გამოფინეს. ჩნდება კითხვა, საიდან?
უკრაინის დასუსტება ფაქტურად დაიწყო მაქედან, რომ აგენტურა მაინც აპავთ. და მოხდა ამ სიების და პირადი საქმეების, ესე რომ ვთქვათ, გაზრდა. ეს იყო ოფიციალური სახელმწიფო ღალატი. არსებობს სხვა ვერსიაც. უკრაინაში საბრძოლოლად წასული ქართველების საბუთები ოკუპანტების შტაბში მათივე სამშობლოდან, საქართველოდან მოხდა. ბევრი საქართველოდანაც გავიდა ინფორმაცია. ეს უკვე ჩვენს სამსახურებს უნდა ვკითხოთ. გახსოვთ, ალბათ ერთი პერიოდი მოხდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ბაზის გატანა. თუ არ მეშლება. ხო, მაგს ბაზა ეს მარტო პირადი ის არ არის რაღაც თანამშრომლების სახელი გვარები. ეს არის ყველა ყოფილი და მოქმედი თანამშრომლების ოფიცრების მათი მოძრაობა, მარშრუტები, დახასიათება და ასე შემდეგ. ვისად იმყოფება. მარიუპოლი, რომელსაც ქანდაკებების ქალაქს ეძახდნენ, ახლა ნანგრევების და ცხედრების ქალაქად იქცა. ქალაქი დონეცკში, სადაც 500,000 ადამიანი ცხოვრობდა, არავინ იცის, რამდენია გადარჩენილი. გვამები პირდაპირ ქუჩას შეკრია, ზოგი აივანს, ზოგიც მიცვალებულების საერთო სარდაფში. ჩემ ხალხს ვეტყოდი ერთად, შევჩენკოს სიტყვებით: იბრძოლეთ და გაიმარჯვეთ. ეს აუცილებელი არ არის ომი იყოს. ეს ყველა ბრძოლას ეხება. განსაკუთრებით იმ ბრძოლას, რაც დღეს საქართველოში ხდება. განსაკუთრებით ის, რაც დღეს ჩვენი ერი რამგომარეობაშიც არის. გვაქვს ჩვენის პოტენციალი, რომ ვიყოთ საუკეთესო და წამყვანი ერი. და არა უკანმაჩანჩალად და ბაბაია დაუძახოთ რუსეთს, ან ნებისმიერ სხვას, ან ვიყოთ მონები. ყველა ჩვენ მითუმეტეს ქართველი არის, ბადება მონათ, ის თავისუფალი ადამიანია და უნდა იბრძოლონ თავიანთი არჩევანისათვის.